ხორვატიაში ზამთარი უჩვეულოდ თბილი დღეებით დაიწყო. ახლა კი ქვეყანაში პირველი თოვლი მოვიდა. ხორვატიის სამხრეთ ნაწილში უხვი ნალექია და სამხრეთის ძლიერი ქარი უბერავს. გზები მთელი ქვეყნის მასშტაბით ცველი და მოყინულია. მთიან რეგიონებში გზებზე თოვლი ძდევს. ნისლის გამო ხილვადობა გართულებულია. ზოგიერთ ადგილას ქვების ჩამოცვენის საშიშროებაც არსებობს. უამიდობის გამო გარკვეულ ადგილებში აკრძალულია მისაბმელიანი სატვირთო მანქანების მოძრაობაც. ძლიერმა თოვამ ავსტრიის სამხრეთ ნაწილში საგზაო შემთხვევები, საცობები და ელექტროენერგიის მიწოდების შეფერხება გამოიწვია. სატვირთო მანქანები აურის ავტომაგისტრალზე გაიჭედა. ხეების გამო გზებიც შახერგილი იყო. ზოგიერთ ადგილას გზა თოვლით იყო დაფარული.